უნდა ქნა დათო? არ ვიცი, აი, ჩემი ჩაფა. ეს კაცი ვინ არის? მე ვარ სანდრო. აა. გგავს? აი მე სანდრო გაჩუნდი რა. დათო, რა? რა ქენი იცი? აი ეგ სურათი. ამობეჭდე რამდენიმე ეგზემპლარად და ქუჩაში გააკარე, იძებნება თქო. მართალი ხარ ირა? მართალი, ეხა აი ჩემ თავს ამოვჭრი, ჩაპას სურათს გავადიდებ და მივაწერ რომ დაიკარგა და იძებნება. მერე პატრონის ნომერს მერე ვიღაცა იპოვის შეეცოდება და დაურეკავს პატრონს. სწორია დათო, მართალია. ოღონდ რა ქენი იცი? შენი სურათი არ მოაჭრა, იქნებ შენც გამოგიჩნდეს პატრონი. სანდრო, აქა, როდის მოხვედი? ირა, ნახე. ბავშვობიდან აქ ავზივა.